4 საათია ევაკუატორს ველოდები. იმენა აფრინ. სალამი მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ყარაგოლის შავ ტბებზე. ისეთი ქარი იყო, რომ კარავი ვაფშე წაგვართვა ერთი კარავი და მოგვიწია ნაწილს მანქანაში ძილი, ნაწილს კარავში. ფიფომ გაიღვიძა. რას აკეთებ ბიჭო? ყარაგოლის შავი ტბები მდებარეობს აჭარაში, ზღვის დონიდან 2200 მეტრზე. ბატონი ზაური აქაც მაგრად მოგვეხმარა და დილას ჩამოვაკითხეთ და ყავით გაგვიმასპინძლა. კიდე ერთხელ დავრწმუნდი, რომ აჭარელი ხალხი ძალიან სტუმართმოყვარე ხალხია. მოკარიჭები. და დილას გათენდა ის დღე, როცა პირველად ცხოვრებაში შევძელი და დავიჭირეთ თევზები. მეც და გოგოც ვიყავით უბედნიერესები. ეს დღე მთელი ცხოვრება მემახსოვრება. სახლში მივდივართ.